მაგასამებით ყველას დღეს მივდივარ, ხო დღეს კი არა, უბრალოდ ხვალ მივდივარ ჩემ ცხოვრებაში პირველად ლაშქრობაში. ხუთი დღე ვიქნები არაგვის პირას, არის ბანაკი, სათავგადასავლო ბანაკი, როგორც ქართულად ესე არის, და იქ ვიქნები ხუთი დღე. ერასმუსის პროგრამად ითვლება ახალგაზრდული ცენტრის პროექტი არის და იქნებიან უცხოელებიც, ქართველებიც და ასე შემდეგ. ყველა დღე გაწერილი არის, სხვადასხვა რაღაცებს გავაკეთებთ. ერთი დღე იქნება, ვთქვათ, ლაშქრობა მთაში, მეორე დღეს ჯომარდობა და ასე შემდეგ. მე სამწუხაროდ ჯომარდობაში ვერ მივიღებ, იმიტომ რომ წყლის პანიკური შიში მაქვს, მაგრამ სხვები, ვინც მიიღებენ, იმას გადავიღებ და გაჩვენებთ. ეხლა მინდა გელაპარაკოთ ჩემს ჩანთაზე. და ეს პარალონია, თვითონ კარავი და საძილეტო მარა რაც არის, ეგ არ მაქვს მე და ამიტომ თვითონ მომცემე. ეს პარალონი უკვე სამი წელია მაქვს, მგონი, რაც ვარჯიშობ და მინისოში ვიყიდე და ძალიან კარგი გამოდგა. დღემდე არ გაფუჭებულა, არც გახეულა, ან რაღაცა, უბრალოდ ფერი შეეცვალა ცოტათი. მეორე ეს ჩანთა რაც არის, ვიყიდე ბაზრობაზე. ძალიან იაფი მივეცი, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ ვაპირებ ლაშქრობაში მუდმივად სიარულს და ასე შემდეგ, და ამიტომ გადავიხადე ძალიან იაფი, რომ ვთქვათ, ეხლა თუ არ მომეწონა ლაშქრობა და მეორე სხვა დროს რო აღარ წავიდე, არ დამწყდას გული, რომ ზურიანი ჩანთა ვიყიდე და გამოყენება არ მივეცი. ამიტომ ამ ჩანთაში გადავიხადე 25 ლარი. მეორე ჩანთაც ვიყიდე მანამდე კორსო იტალიაში 50 ლარად, მაგრამ ეს ბევრად ტევადი არის და ბევრი განყოფილება აქვს, რაც თავარია და ამიტომ გადაწყვიტე ეს წამეღო. ძალიან ბევრი ნივთი ჩაეტია. ნივთებზე რო ვთქვათ, აუცილებლად მიმაქვს პლედი, თბილი, ესე რომ კურტკას, კურტკისნაირი არა, ჰუდი უფრო. ასევე სვიტრი, წინდები, სქელი წინდაც მიმაქვს, თხელებიც მიმაქვს, სალაშქრო ფეხსაცმელი მიმაქვს და ბოტასებით მივდივარ. და ასევე ერთი ორი მაიკა, რომ თქვა თუ შემცივდა უფრო შინაც ჩავიცვა ღამიან, როცა იქნება. მიმაქვს აუცილებლად წამლები, ყურის ტკივილის წამალი მიმაქვს, რაც ძალიან მჭირდება მე ხოლმე სიცივის გამოც და ისედაც, და ეს წამლები თქვენი მითი განსაზღვრეთ, ეგ არ არის პრობლემა. კიდევ რა ვთქვა.